ტელევიზია უკვე აწლეულებია რაც ინფორმაციის, განათლებისა და გართობის განუყოფელი ნაწილია. ის აკავშირებს ადამიანებს მსოფლიოს სხვადასხვა კუთხეში და აერთიანებს ჩვენ ისტორიებს. ტელევიზიის ისტორია მეოცე საუკუნიდან იწყება, როდესაც აშშ-ში, იაპონიასა და საბჭოთა კავშირში ელექტრონული სხივების გამოყენებით გარკვეულ მანძილზე გამოსახულების გადაცემისა და მიღებისათვის პირველი ექსპერიმენტები ტარდებოდა. მოგვიანებით საქართველოში დაიწყო ტელევიზია მაუწყებლობა და პირველი გადაცემა 1956 წლის 30 დეკემბერს გავიდა ეთერში. სოციალური ქსელების განვითარებასთან ერთად გაჩნდა სასკოლო ტელევიზიებიც, როგორიცაა ვეკუა ტივი, რომელიც 2020 წლიდან ფუნქციონირებს. სოციალური ქსელების გამოყენებით სასკოლო ტელევიზიები არა მხოლოდ ინფორმაციას აწვდის საზოგადოებას სკოლაში მიმდინარე პროცესებზე, არამედ პროექტში ჩართულ ახალგაზრდებს უვითარებს გუნდში მუშაობის, კრეატიული აზროვნებისა და სხვა უნარებს. 21 ნოემბერი კი ტელევიზიის საერთაშორისო დღეა.